მნიშვნელოვანი. არასამთავრობო ორგანიზაციების კოალიცია ეს შენც გეხება შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს მიმართავს. სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები ჰილარი კლინტონს თხოვენ, რომ საქართველოში ვიზიტის დროს მან თავისი პოზიცია გამოხატოს ქვეყნის მედია გარემოსთან დაკავშირებით. კოალიციის წევრები აცხადებენ, რომ საქართველოს მოქალაქეებისთვის განსხვავებული და თავისუფალი მედია უფრო მეტად უნდა იყოს ხელმისაწვდომი. მივმართავთ ქალბატონ ჰილარი კლინტონს, რომ ქვეყანაში საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნების სამართლიან და კონკურენტულ გარემოში ჩატარებისა და პლურალისტული მედია გარემოს განვითარების აუცილებლობიდან გამომდინარე, მოხარული ვიქნებით, თუკი საქართველოში თქვენი ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში ქვეყნის ხელისუფლებასთან მოლაპარაკებისას გამონახავთ საშუალებას გამოხატოთ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის პოზიცია. სავალდებულო ტრანზიტი გულისხმობს, როდესაც საკაბელო პროვა იდარებს, ექნებათ ვალდებულება და სხვადასხვა ქვეყნებში არსებობს, მაგრამ განსაკუთრებით ამერიკის შეერთებულ შტატებში, ექნებათ ვალდებულება, რომ გაატარონ სხვადასხვა ტელეკომპანიების სიგნალები, იმ ტელეკომპანიების სიგნალები, რომლებიც ქმნიან მაგალითად საინფორმაციო, რომლებსაც აქვთ საინფორმაციო გამოშვებები, ქმნიან გარკვეულ პლურალისტულ კონტენტს. ამიტომ ეს არის მნიშვნელოვანი.